მოკლედ როგორც ეს Samsung-ის ყველაზე პოპულარული სერია ალბათ S სერიის მერე A სერიე გახლავთ და მე მგონი პირიქითაც არის იმიტომ რომ ძალიან ბევრი და ყოველდღურად უამრავი A სერიის smartphone-ი იყიდება Samsung-ის კონკრეტულად რა თქმა უნდა. თუმცა ამბობთ რომ ძალიან პოპულარული გახდა M სერიაც და ისიც რატო? პირველ რიგში იმიტომ რომ ძალიან კარგი ფასები აქვს და მეორე იმიტომ რომ საკმაოდ კაი smartphone-ებია და თავის ფასს სულად ამართლებს. მოკლედ ეს არის ახალი Galaxy M31. Და მოდი რა თქმა უნდა ვიზუალურ მხარეს შევალოთ თვალი, იმიტომ რომ smartphone-ის ყიდვისას პირველ რიგში ალბათ ვიზუალურ მხარეს ვაკვირდებით. Ну, 80% ალბათ ვიზუალურ მხარეს აკვირდება. Და აწყობის ხარისხით საკმაოდ კარგად არის აწყობილი. თუმცა ის უნდა აღვნიშნო, რომ M31, რომელიც ცოტა ხნის წინ განვიხილეთ, ცოტა უფრო რაღაცნაირად პრემიალურად იყო აწყობილი, იმის მიუხედავად, რომ ჩვეულებრივი პლასმასის smartphone-ი იყო ისიც. ხო, ესეც პლასმასის smartphone-ია, თუმცა ალბათ ხედავთ ახლა კადრებში, რომ რაღაცნაირად корпуსი გადადის გვერდზე კანტებზე. თუმცა ის მომეწონა რომ ლამაზად გადადის, იმიტომ რომ ფერსიც ვლის ეს ყველაფერი. ანუ გვერდები შავია და გადადის რაღაც ძალიან უცნაურ და განსხვავებულ ფერში. არ ვიცი, მე მგონი ეხა ყველაფერი კარგად ჩანს ვიდეოში. თუმცა ლაივში მაინც უფრო სხვანაირად იგრძნობა ეს ყველაფერი და სხვანაირად ჩანს. ხოლო ტელეფონზე ხელში გვიჭირავს იგრძნობა ისე როგორც აი ჩვეულებრივი საშუალო ბიუჯეტური smartphone-ი, ან რაღაცის სტოპრო ძვირადღირებული შთაბეჭდილებას არ გვიტოვებს ნამდვილად. თუმცა ღილაკები ძალიან კომფორტულად გილას არის, ანაბეჭდი სენსორიც უკანა მხარეს არის და корпуსშივია, ესე ვთქვათ, მოთავსებული, ანუ არც ჩაწეულია, არც ამოწეულია და ზოგჯერ ცოტა რთულია პოვნა. თუმცა მთლიანობაში ძალიან კომფორტულია, ძალიან სწრაფადაც მუშაობს. ეხლა ვეხედავთ და თან თავი ღირსება ის არის, რომ გვაქვს 3.5 მეტრიანი აუდიო ჯეკი ქვედა მხარეს, Type-C შესაძლებელია. ამ ფასისთვისაც მე მგონი უკვე ლოგიკურია და სწორია კიდეც. და ხოლმე ერთი დინამიკი გვაქვს ქვედა მხარეს, არ არის სტერეო, არც არის გასაკვირი ეს ყველაფერი. და კიდე ვიზუალურად ის მომეწონა, რომ კამერა საერთოდ არ არის корпуსთან ისე ამოწეული, მაგრამ მაგიდაზე როცა დევს, უპრობლემოდ დევს და ესე ვთქვათ არ გვაღიზიანებს. Ну, ალბათ ხვდებით ახლა რასაც გულისხმობ ნამდვილად. წინა მხარეს კი ხვდება 6.4-ინჩიანი Super AMOLED ეკრანი, რომელიც როგორც წეღან ვახსენე, ერთ-ერთი საუკეთესოა არსებულ ბაზარზე. იმიტომ რომ ძალიან ნათელია, მზეზე ყველაფერი გარჩევადია და მთლიანობაში ფერთა კორექცია ძალიან კარგად არის აკეთებული და არის ფერების გადმოცემის ხრივ მართლა ძალიან კარგია და შესანიშნავი. ამიტომაც ეკრანის ხრივ, არ ვიცი, მე ძალიან დიდ პლუს უწერ ამ smartphones. და ამ საფასო კატეგორიის smartphone-ი რახან არის, არ გეგონოთ ის, რომ რაღაცით წარმოდობა უნდა ქონდეს ცუდი. პირიქით, მე მგონი ძალიან კარგად უძევს კონკურენციას იგივე Xiaomi smartphone-ებს ამ საფასო კატეგორიის მქონე. რა თქმა უნდა. მოკლედ შიგნით აყენია Exynos 9611, გეცოდინებათ ეს ჩიპსეტი, იმიტომ რომ ძალიან პოპულარულია, ძალიან ენერგოეფექტურია, რაც თავარია და თან ძალიან კარგად ამუშავებს ამ smartphone-ს და თითქმის ყველა დავალებას, რასაც ესვრით, ძალიან კარგად იგერიებს, ესე რა ვთქვათ. ოპერატიული ცხრილი 6 ან 8 GB გვაქვს და Android 10-ია, One UI აყენია ზეთ მეორე ვერსიის არის უბრალოდ 2.1 და არ ვიცი შესანიშნავად მუშაობს ინტერფეისი, არანაირი გაჭედვა არ არის და თამაშების ხრივაც ძალიან კარგად არის საქმე, იმიტომ რომ საშუალო გრაფიკაზე შვენივრად მკავდება ყველაფერს, ამიტომაც არ ვიცი. თამაშისაც გამოდგება ეს smartphone-ი, თან ელემენტი აქვს ამხელა, ანუ 6000 მილიამპერიანი ელემენტი აქვს smartphone-ს და მთლიანობაში ყოველდღიური ნებისმიერი დავალების შესრულება არანაირად არ უნდა გაუჭირდეს. და ელემენტზევე გავაგრძელებ ამ აქვე მივაბავის, რომ ხო 6000 მილიამპერი გვაქვს. სამწუხარო ფაქტი ის არის, რომ 15 ვატიანი დამტენია მხოლოდ, ანუ უსწრაფესად არიტენება ამ შემთხვევაში. თუმცა საერთო ჯამში არ მოგვიწევს ყოველდღე smartphone-ის დატენვა და სამ დღეში ერთხელ მოგვიწევს ძირითადად, ხო. ანუ ძალიან კაი ელემენტი აქვს, შესანიშნავი მუშაობის დროა, რა თქმა უნდა, არ არის 7000 მილიამპერი, თუმცა ძალიან არ ჩამორჩება ნამდვილად და თან არც თუ ისე სქელია მაინც smartphone-ი ამხელა ელემენტის გათვალისწინებით. და კამერების კუთხით კიდე რომ შევხედოთ, ყველაფერი ისეა, ალბათ როგორც ყველანი შევეჩვით. მოკლედ 4 კამერა გვაქვს უკან და ძალიან სტანდარტული კამერებია. მთავარი სენსორი გვაქვს 64 მეგაპიქსელიანი, ძალიან ნაცნობი ლინზაა ყველასთვის. გვაქვს მეორე ультраფართოკუთხოვანი 8 მეგაპიქსელიანი და 5-5 მეგაპიქსელიანი გვაქვს ბოკესთვის და ყოველთვის საყვარელი მაკრო ლინზა გვაქვს smartphone-ში, ხო. ხო, შენ ультраფართოკუთხოვანი და ჩვეულებრივი ხრივ ძალიან სტანდარტულად გვაქვს საქმე ამ შემთხვევაში. ანუ ნორმალური დეტალიზაცია, საკმაოდ კარგი HDR-ი გვაქვს ფოტოებზე და ლიანობაში, არ ვიცი, საშუალო დონეზეა, მოკლედ უბრალოდ ისეთ დონეზეა, როგორც კონკურენტის smartphone-ები და ალბათ ძალიან რთული იქნება გამორჩევა, რომელი რომელს აჭუბებს. ხო. და ხო, ღამის რეჟიმი გვაქვს კიდე ღამის გადაღების დროს, რომელიც ძალიან კარგად მუშაობს, იმიტომ რომ სრულ სიგნალებში რაღაცის გამოყვანა შეგვიძლია და ლიანობაში, არ ვიცი, ძალიან მომწონს, რომ ღამის რეჟიმი აქვს ძალიან ბევრ smartphone-ს.
და მოდი ახლა შევაჯამოთ ზოგადად ეს smartphone-ი და საერთოდ ვინ უნდა შეიძინოს. პირველ რიგში იმას აღვნიშნო, რომ საკმაოდ ისე და ისე დაბალანსებული smartphone-ია, იმიტომ რომ ძალიან კაი ეკრანი აქვს და შესანიშნავი ელემენტის მუშაობის დრო. და ალბათ სწორედ მათთვის არის განკუთვნილი, ვისაც ჯერ ერთი ისჭირდება, რომ ყოველდღე არ იყოს ტელეფონი შეერთებული თამპენზე, ძვირის გადახდა არც ორ smartphone-ში. Და უნდა ძალიან კაი ეკრანი რო ქონდეს ტელეფონში და საკმაოდ კაი და ასე ვთქვათ ნორმალური კამერები. Და არ ვიცი, ამ შემთხვევაში მე მგონი სრულად ამართლებს ამ ყველაფერს. არ ვიცი, თქვენ რას ფიქრობთ? M სერიაზე ზოგადად და M21-ზე დაწერეთ კომენტარებში. მე კიდე აგემშვიდობებით და ჩვენ შევხვდებით მომავალ ვიდეოში, პრინციპში. ძალიან მადლობა.